ეს გასწავლეთ როგორ შექმნათ ესეთი სტილის ნამუშევარი. ძალიან მარტივი მეთოდით. მაქვს ესეთი ტილო და ესეთი საღებავები ალპინასი. კოლორანტები არის ესენი, ანუ ძირითად საღებავში უნდა იქნეს შერეული, ასე ვთქვათ, მაგრამ ჩავასხავ ახლა ესეთ გადაჭრილ ბოთლში რამოდენიმე ფენას. მაგალითად მწვანე. ყვითელი. ესენი არის ფასადის აღებავები, მაგრამ მარტო ამას თუ გამოიყენებთ, წყალზე გადადის ეს და უნდა გაითვალისწინოთ ეს ფაქტი. ლურჯი. თეთრი. თეთრის მერე კიდე დავუმატებ ყვითელს. და ეხლა პირდაპირ ტილოზე გადმოვატრიალებ და ესე. ჩარჩება შეგიძლიათ თუნჯის მეშვეობითაც გაიხმაროთ. ტილოს შემდეგ რამდენიმეჯერ ესე გადაატრიალებთ, გაამოძრავებთ. გავამატებ საფერს უკვე, რადგან შუაში მინდა რომ იყოს ეს ტონალობა. ავიღებ ყვითელს. ავიღებ ისე ყვითელს. გავამატებ ნარინჯის ფერს. და უკვე აი სანამ დაიწირდება, მანამდე გავამოძრავებ ესე. აი ესეთ პრინტს ღებულობ ჯერჯერობით. ეხლა დავამატებ თეთრს, დავამატებ ცისფერს, დავამატებ შავს და უკვე აქ ჩავამატებ. აი ამას დავასხავ ესე. ამასაც აი ესე გადავატარებ ყველგან. და ეხლა უკვე ამას ქვემოთ ჩამოვწევ. და გამოძრავებ უკვე იმ დონეზე, დავუშვათ რა დონის პრინტიც მინდა რომ მქონდეს, როგორც მინდა რომ განაწილდეს. ეხლა უკვე ნელ-ნელა ეს სტილოზე დასხმული საღებავები კაცი თქვენც ხედავთ როგორი ლამაზი გამოვიდა შესაბამისად მაკმაყოფილებს და შეიძლება მეტი აღარც დავამატო არაფერი. უბრალოდ ვეცდები რომ ბოლომდე განაწილდეს ყველგან. ესე ძალიან ლამაზი პრინტია დამეთანხმებით. და ეხლა შემიძლია უბრალოდ ბოლოებში ავიღებ თუნდაც ეს ნარინჯის ფერს
და კიდეებში დავასხავ ესა. და ეს ნარინჯისფერი ცოტა გადავიყვან. და ცოტა შემიძლია შევიტანო ასევე შავიც, რომელიც კარგ აქცენტებს გამიკეთებს და ესე. შემიძლია ცოტა დავუშვათ ესე წერტილები დავსვა, რომელიც მოძრაობის შემდეგ თავისებურ ფორმას მიიღებს, აი ერთი გავაწუწე და უკვე რომ გავამოძრავებ. აი შავები მიიღებენ თავის გარკვეულ ფორმას. ამას უკვე ზემოდან შეგიძლიათ ახლა ამატოთ და ამატოს ფერები, აი მაგალითად აი აქ ჩავსვავდი აი ცოტა თეთრს, აი ესე. და ამ თეთრს გავამოძრავებ და მიიღებთ რაღაც გარკვეულ ფორმას. შეგიძლიათ ესე ფუნჯითაც გადაატაროთ. აქ ეს ფერი აღარ მომწონს და ყვითელს დავამატებ. აუცილებლად გამოიყენეთ ხელთათმარები მუშაობის პროცესში და საბოლოოდ შეგიძლიათ სამშენებლო ხმელით დაასწროთ. და საბოლოოდ გექნებათ ესეთი ნამუშევარი.